ვაკის პარკში HR Hub-ის ორგანიზებით კარიერის ფესტივალი ჩატარდა. ღონისძიებაზე აქტიური ვაკანსიებით 70-მდე კომპანია იყო წარმოდგენილი. HR მენეჯერები გაისაუბრნენ კანდიდატებს და კომპანიაში არსებული კარიერული შესაძლებლობები გააცნეს. ადგილზე მოეწყო ასევე წარმატების კუთხეც, სადაც სხვადასხვა სფეროს წარმატებულმა პროფესიონალებმა საინტერესო თემებზე ისაუბრეს და დამსწრე საზოგადოებას გამოცდილება გაუზიარეს. ღონისძიების მიზანია სამსახურის მაძიებლების დაკავშირება დამსაქმებლებთან და, რა თქმა უნდა, დასაქმების ხელშეწყობა. კენერშენსკი მოგვისმინოთ ერთად. ერთად. ჩვენი ღონისძიება უკვე მე-6-ე ტარდება. ეს არის შესაძლებლობა მოქალაქეებისთვის, რომ შეხვდნენ დამსაქმებლებს, გაესაუბრონ და იპოვონ მათთვის საინტერესო სამსახური. გარდა ამისა, მოისმინონ საინტერესო სპიკერების გამოსვლები. კარიერის ფესტივალის კონცეფცია განსხვავებულია. ძალიან გვიხარია, რომ დღეს ძალიან ბევრ სამუშაოს მაძიებელს მასპინძლობ და ბევრი ადამიანი დაბრუნდება სახლში ახალი სამსახურით. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია კარიერ ფესტში მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ შეგვიძლია წარმოვაჩინოთ ჩვენი როგორც დამსაქმებლის ბრენდი, ასევე მოვახდინოთ ინფორმაციის გაცვლა პოტენციურ კანდიდატებთან, რომ ნახოთ, როგორ შეგვიძლია შევძლოთ თანამშრომლობა იმ პოტენციური ვაკანსიების კონტექსტში, რომელიც გვაქვს. დასაქმებას ვაპირებ მესამე კურსიდან და მაინტერესებს ზოგადად რა სფეროები არის უმეტესად წამყვანი და ჩემი სფერო რამდენად არის კონკურენტუნარიანი და რა უნარჩვები უნდა გავითვალისწინო სამომავლოდ.